წინა სერიებში ჩემიანები იმ საკვებს მოაკითხეს, რომელიც პაპმა წაართვა. საკვების გარეშე დაიხოცებიან, კარგი ადამიანები არიან. გაიქეცით! პაპი მკვდარია. დიქსონმა მოკლა. ის მტერთანაა შეკრული. შანსი რომ მქონდა, მაშინვე უნდა მომეკლა. ყველაფერს მოვკლათ, რამაც შიგნით შემოაღწია. ხელი გამიშვი. ერთი ამედევნა. ყველა ჩამოვიშორეთ. სისხლდენა უნდა შევუჩეროთ. წამოდით. აქეთ. ახლა რას ვაპირებთ? და ის დაველოდებით. და სათითაო დამოვხოცა. ან საჭმელი წავიღოთ და აქაურობას გავეცალოთ. კარგი ერთი ნაჭრის პარკებიც ხომ არ გამომართვა. აქედან ცოცხლად გასვლა თუ გვინდა. რასაც მოვერევით ის წავიღოთ. თუ კი რა თქმა უნდა აქ მხოლოდ საკვებისთვის მოვედით. დერილს და გაბრიელს აქ არ მივატოვებ. და არ დავუშვებ მათიანების სახლამდე გამოყვნენ. კარვერ, მდგომარეობა მომახსენე. ლაზარეთში ვარ. ლიდერი ხელიდან დამისხლდა, მაგრამ მაინც მივაგნებ. დროულად იმოქმედე, აქედან ვერც ერთი გავა ცოცხალი. გასაგებია. მოსიარულე მკვდრები. გოგონებო, ჯუდიტი და გრეისი არსად ჩანან. ზემოთ არ ამოსულან. გასაგებია, ჩვენთან დარჩი, ჯერ ამათ ჩამოვიშორებ, შემდეგ გოგონებს მოვძებნით.
კარი ვერ გაუძლებს. გაუძლებს. წამოდი. მე მივხედა. კიდევ რა გამოგვადგება? წვიმადი და არ გვეხმარება. ქარი ხანძარს უფრო ამწვავებს. წუხარ უფერს, მაგრამ შიგნით ძლიერი ცეცხლია. სჯობს აღარ გავრისკოთ. არა. სხვა მეთოდი უნდა ვცადოთ. შემთხვევით სახანძრო მანქანა ჯიბეში ხომ არ გიგდია. აქეთ მოდით, სწრაფად. ნაპრალზე რაკენი. კარიბჭის ნაპრალი ამოვქოლეთ. ახლა ხანძრის ჩაქრობაზე ვკონცენტრირდეთ. მოითმინე, შიგნით ზედმეტად ბევრი მოსიარულია, სადღაც სხვა ნაპრალიც იქნება. სკოტი და დანარჩენები სამხრეთ კედელს ეს ამოწმებენ. წისქვილი თუ ჩამოინგრევა, იმ ხელა ნაპრალს გააჩენს, რომ ვერ ამოვქოლავთ. მე წამოყვები. სანპარლს ჩვენ მივაგნებთ. თქვენ კი წისქვილს მიხედეთ. წავედით. ეს რა ხმა? გრეისი, ეს ჩვენი სამაშველო სიგნალია. ხანძარი ჩააქრეთ, თორემ ყველაფერს დავკარგავთ. ჩქარა! პაპისთვის. Austin, აქ ხარ? Austin. შეამტრიე. არა. ჯანდაბა. საკმარისია. პანჯრამდე უნდა მივაღწიოთ. როგორმე მილს რომ მივწდეთ.
ასეთ მეტად მაგვა. არა. გრეისი, ჯუდი. გრეისი, გამაგდი. მამიკა. მამა. არ გაინძრეთ. მან დარჩით. მოდით. მოდით. აკეთ, ფანჯრიდან გადადით. მამა, კარგად ხართ? თქვენ როგორ ხართ? კიდევ მოდიან. კარგი, ზემოთ ადით. მოდი, ჯუდით. გაიქეცით. და შენ რა ზიზამ, დახმარებას მოვიყვან. გაიქეცით. ჯერ გრეისი მიიყვანე უსაფრთხო ადგილას. ამათ მე მივხედავ. საკმარისი გამოიარე. უფლებას ვერ მოგცემ კიდევ რამე ავნო ჩემს ფარას. ჯერ საკუთარ თავზე ინერვიულე. უფალი ახლაც ისევე გაგიშეშებს ხელს, როგორც გუშინ საფლავებთან. იცოდი რომ იქ ვიყავი. უფალმა იცოდა. მან მითხრა რომ შიშის მიზეზი არ მქონდა. მისი ხმა ჩაგესმის? დიახ. და ის გეუბნება რომ ეს ხალხი დაიცვა. ის მიმიწყვება თითოეულ ნაბიჯზე. ისინი მონსტრები არიან. მთელ ქალაქებს შლედენ. დიდის და პატარას გარჩევა არ იციან. ჩვილ ბავშვებს ხოცავენ, შენ კი მათ სახელზე ლოცულობ? უფალი შენ როგორ უნდა გელაპარაკებოდეს? კითხვების დასმა ჩემი საქმე არ არის. მე მხოლოდ ვუსმენ და ვემორჩილები. უბრალოდ ბრძანებებს ასრულებ, არა? ნეტავ აქამდე ეს სად მომისმენია. ჭეშმარიტ რწმენაეთსაც საჭიროებს და მაქვს კიდეც. ძალადობის გზაზე ფეხის გადადგმას არ ვაპირებ. მაგრამ საუკუნეებია უფლის სახელით იღვრება სისხლი. ჩვენთვის მისი მიზანი უცნობია. მენდობის გარდა სხვა გზა არ დამრჩენია. უფალი ჩემი მეგობრების ამოხოცვის უფლებას არ მოგცემდა, ისევე როგორც მე. განძე გადაგი. მისი ხმა აღარ ჩაგესმის. ჩემი ფარა გადარჩენის ღირსია. ეგ შენი არჩევანია თუ მისი? საერთოდ შეწყვეტე მისთვის ყურის დაგდება. მოусმინე. ის კვლავ აქ არის, ჩვენ გვერდით. და გთხოვს რომ ყური დაუგდო. მოусმენ. თუ მოკლავ იმ ადამიანს, ვინც შენს გზაზე დააყენა. მშვიდობის ბილიკი რთული გასავლელია. თუმცა ორივე ფარის გამო ჩვენ შეგვიძლია პირველი ნაბიჯის გადადგმა. ხელი ჩამკიდე.
აღიდგინე რწმენა. მიეცე საკუთარ თავისუფლება გიხსნას. სულ ერთია, რაც არ უნდა ჩაგვედინა ხსნის შანსი თითოეულ ჩვენგანს ეძლევა. მე ამის არ მწამს. მცდარი შესახვევი აგირჩევია. შენ ჩემი დამოკალი. კარგი. პირველ რიგში მადლობა უნდა გადაგიხადოთ. ძებნაყელში მქონდა ამოსული. აქეთ ხის თავა. სახალისო იქნება. ზარის წკრიალი მოგესმა. მადლობა დახმარებისთვის. არ გინდა. შანსი რომ მქონდა მაშინვე უნდა მომეკალი. ჯერ ვერ მოვკლავთ. დანაშაულისთვის პასუხი უნდა აგოს. გეთანხმები, მაგრამ ამ გზით თუ წავალთ. აქედან ცოცხლები ვერ გავახცევთ. არ გეწყინათ. ამ ნაბიჯვარს ვერც მევიდან. მაგრამ აქედან მისი დახმარებით გავახცევთ. შევაგროვოთ რაც გვჭირდება და შინ წავიდეთ. ამას იმ ქალეს გამოაკეთებ. არა. მის გამო არა. ჩვენ გამოვაკეთებ. ლეას ჩვენი თავიდან მოშორება უნდა, მაგრამ არა საკუთარი ოჯახის დაკარგვის ფასად. განსაკუთრებით ამ ნაბიჯვრის ფასად. ჩვენი გეგმა იდეალური არც ყოფილა, მაგრამ აქედან ცოცხლად მირჩევნია გასვლა. არა. ელაიჯა. ყველაფერს ასე მარტივად შეარჩენ. ჩადენილისთვის აუცილებლად აგებენ პასუხს. შეიძლება დღეს არა, მაგრამ მალე. გპირდები. ლეა. დერილი ვარ. უნდა ვისაუბროთ. ჯანდება. სასტვენის ხმა ქვემოდან მოდიოდა, არა?
წადი სარდაფში გარე ფანჯრიდან ჩახვალ. ამათ ჩვენ მივხედავთ. ჯანდაბა. არონ? აკეთ. გამაგდი, ახლა ვიდაუბრუნდები. კარგი, მაინც ვერსად წავალ. ესეც ასე. კარგად ხარ? მადლობა. სამადლობელო არაფერია, ჩემთვისაც იმავე სიზამდი. რა თქმა უნდა. გრეისი და ჯუდიტი, უსაფრთხოდ არიან. მოსიარულეები. დაიანა და როზიტა იშორებენ. წისქვილთან დავეხმაროთ. კარგი, წავედით. საჭირო თუ გახდება აქ დამტოვე. მთავარია ის მოკვდეს. შენს გარეშე არსად წავალ. არავითარ შემთხვევაში გესმის. მზად ხარ? კი. გამომართ. შეინახე. ყოველი შემთხვევისთვის. ლეა, აქ ვართ. გამოდეთ, იარაღები ძირს დაყარეთ. ჯერ კარბერი უნდა ვნახო. გამოდით. იარაღები ძირს დაყარეთ. რას გვთავაზობ? იარაღები დაყარეთ და წასვლის უფლებას მოგცემთ. სულ ესაა. ჩრდილოეთით წახვალთ და უკან აღარ დაბრუნდებით. რომელიმე თქვენგანი მაინც რომ შევნიშნო კარვერს ყელს გამოვჭრი. როგორც კი საკმარისად შორს ვიქნებით, მაშინ გავათავისუფლებ. მოკეტე. ახლა გინდა რომ გენდო? დიახ. უნდა მენდო. ყველაფერს არასწორად ვაკეთებთ. აპოკალიფს გადავურჩით და რისთვის? კვლავ ერთმანეთის ხოცვა რომ განვაგრძოთ? თუ საჭირო გახდება. აუცილებელი არ არის. შანს გაძლევ შენი დარჩენილი ოჯახი გადაარჩინა, ისევე როგორც ჩემი. ამდენი სიცრუე საკმარისია. ჯენსონ? ეს გამაფრთხილებელი სროლა იყო. შემდეგი აღარ იქნება. ყველა გამოდით. დანა დაუშვი და ხელები გაუხსენი. ჯენსონ, ქალი ამოიღე მიზანში. კარგი.
არ გინდა ელაიჯა. არც ერთი არ გაინძრეთ, ელაიჯა. ერთ ნაბიჯსაც გადმოდგამს და მოკვდება. ჯოზეფინი, არ გინდა კარვერ. გაჩერდი. ჯენსონ სასახლეც გამოკარი. მას ჯოზეფინი ერქვა. რა ჯანდაბას აკეთებ, ჯენსონ? არა. მე ჯენსონი არ ვარ. შეგიძლია გაბრიელი დამიწახო. შემდეგი უკანა ორი იქნება. დროზე თუ არ დაიხევენ. დაიხიეთ. თქვენი შეთანხმება ისევ ძალაშია? შანსი მოგეცით. ჩვენს მოკვლას აპირებდი. სათითაოდ ამოგხოცავდი, არა? ახლა კი გაბრიელი იმავეს გაგიკეთებთ. შეიძლება მართალიც ხარ. ავტომატი შენი მეგობრის ხელშია. თუმცა დარწმუნებული ვარ ერთ-ორ თქვენგანს მაინც თან გავიყოლებთ. შეგიძლიათ თქვენი ქალაქი დაიტოვოთ. ჩვენ წავალთ. შენ შენს ოჯახს გადაარჩენ. მე ჩემსას. კარგი. მეგან, ჩემი პოზიცია უკვე იცი. იარაღები დაყარეთ და წადით. კარვერის გარეშე არსად წავალთ. არა. დაყარეთ. გითხარით დაყარეთ მეთქი. მალე შევხვდებით. ელაიჯა. ჯოზეფინისთვის. ყველა ჩვენიანისთვის. ადეკი. ადეკი მეთქი. მეგი, არა. რა ჯანდაბას აკეთებ? არ მინდა და ყველაფერი ასე დასრულებულიყო. შეგეძლო მეორე შანსი გქონოდა. ორივეს გვექნებოდა. წადი. წადი სანამ გადავიფიქრე.
ცოტა ხნით წავალ. მოგვიანებით დაგეწევით, კარგი? თავს გაუფრთხილდი. მალე დავბრუნდები. გპირდები. ალდენ. Alden? მუდამ იმას გააკეთებ, რაც ჩაფიქრებული გაქვს, არა მეგი. არ გადანაშაულებ. მაგრამ როცა ჩემზე დგება საქმე, სულ ერთი არის პირობა დადე. ვიცი რომ ადრე თუ გვიან, ისევ ამ გადაწყვეტილებამდე მიხვალ. ამიტომ ამის შანსს ვერ მოგცემ. ამიერიდან ჩემს გზას დავადგები.
გავიგე რაც თქვი. რომ ყველაფერს არასწორად ვაკეთებ. უბრალოდ ბევრს ვფიქრობ. გადაწყვეტილებებზე. აქვთ კი მათ საერთოდ მნიშვნელობა. გააჩნია გადაწყვეტილებას ვინ იღებს. ეჭვი მნიშვნელოვანია. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ცდები. მეუბნები რომ რწმენა ვიქონია. ალბათ ასე გამოვიდა. და შენზე რაც მეტყვი. მე უბრალოდ ვცდილობ. ალდენი ნეგანი ხომ არ გინახავს. თქვა დაგეწევითო. დაგვტოვა. მეგი სრული სიჩუმეა. დანარჩენები სად არიან? ძია დერილ. გამარჯობა. მომენატრე დედიკო. დედიკოსაც მოინატრე. შემომხედე. მხოლოდ თქვენ დარჩით? მეგანი სად არის? წავიდა. აქ დაბრუნებას აღარ აპირებს. თითო აიღეთ. შენს გინდა? საკვები სულ ეს იყო? პირობა დავდეთ და შევასრულეთ. ეგ მართალია. მხოლოდ ერთი. შეუძლებელია. მიხარია შენი დანახვა. მოდი, ვაშლე გინდათ? რომ იცოდე, რამდენი კითხვა მაქვს შენთან. ჩვენ მივხედავთ. გამარჯობა. ხომ კარგად ხარ? ალდენი? ალდენი აღარ არის. ბევრმა გაიღო სიცოცხლე იმისთვის, რათა ჩვენ გადარჩენილიყავით. გადარჩებით კიდეც. შტორმმა რაც გქონდა ისიც წაგვართვა. მადლობა.
ხალხო, სტუმრები გვყავს. ესენიც თქვენთან არიან? ესე იგი არა. ყველანი მოემზადეთ. არა. ერთი წამით, მოიცადეთ. აქ ყველანი ერთმანეთის მეგობრები ვართ. ისინი ჩვენს დასახმარებლად მოვიდნენ. გზას მე, ეზეკიელი და იამიკო გავუდექით. გვინდა და ასეთი წყდიადის ჯამს რაიმე იმას ჩავღაუჭებოდით. შემიძლია პირდაპირ ვთქვა, რომ ფინალურ ჯეკპოტს გამოვგარეთ ხელი. გონის ჯებს მე განზე გავდგე, რათა ზედმეტი ბოდიარით თავი არ მოგაწყინოთ და სიტყვა გადავცე ბატონ ლენს ჰორნსბის, კომონველთის დიპლომატიურ წარმომადგენელს. მოგესალმებით. მე ლენსი ვარ. დიდ მადლობას გიხდით შინ მოპატიჟებისთვის. უნდა ვაღიარო აქაურობა შთამბეჭდავად აგიშენებიათ. და ასევე განსვიფრებული ვარ იმ დასახლებების ამბებით, რომლებიც აქამდე გქონდათ აშენებული. მაგრამ ნათელია, რომ რთული დრო გიდგათ. ამიტომ კომონველთი თანახმაა დახმარების ხელი გამოგიწოდოთ. თუ აქ დარჩენას გადაწყვეტთ, შეგვიძლია მუშებით და საკვებით მოგამარაგოთ, რათა დასახლება თავიდან ააღორძინოთ. თუმცა, თუ კი ეს დაგაინტერესებთ, სხვა შემოთავაზებაც მაქვს, რაც დარწმუნებული ვარ თვითოულ თქვენგანს უფრო გაახარებს. ექვსი თვის შემდეგ. გააღეთ. ეს აუცილებელი არ არის. ცდები. აუცილებელია. ეძღვნება სტივენ კემბელის ხსოვნას. შემდეგ სერიებში. ამ ყველაფერთან შეგუებას ცოტა დრო სჭირდება. იქნებ ყველაფერმა კარგად რომ ჩაიაროს, ჩვენი ჩავლა არ იყოს საჭირო. ამისთვის ჩვენი ჩარევა მუდამ საჭიროა. აქაურობა აპოკალიფსამდელ ქალაქს გავს. ვინც აქაურობას ვერ ერგება, გარიყული ხდება. ესე იგი კედლების მიღმა გასასვლელ გზას მიაგენი. ჩემგან რა გინდათ? კედელ დააგურაკო. ძველ სამყაროს ხელახლა ავაშენებთ. მოსიარულე მკვდრები, ფინალური სეზონის მეორე ნაწილი. This episode really starts off with this huge action sequence, and our characters are so formidable as heroes at this point, and it takes a lot for them to really be challenged by a group in a fight, but the Reapers just really are stronger than any other group they've come across, like as individuals. And so whenever you see our heroes up against any Reaper, it's not going to be easy. We have never used a bell before as a weapon. You know, there was this idea of like, well, you know, Maggie was a really good leader, so she would have had like a primitive way of alerting people, of like sand, so that you could kind of like dump it on a small fire. That became the makeshift weapon that Negan uses, but I don't believe we've used a bell other than that. Well, dang. We've been telling a story with Gabriel about the struggle with his faith and where is he with his feelings about God and being a priest. Gabriel has had to do so many things recently that feel so dark that he feels like adrift and like he feels like he's lost his sense of closeness to a higher power. And we thought like an interesting test for Gabriel would be seeing somebody that is a mirror in some ways, you know, like somebody who is also a person of faith, but applying that faith in a very particular direction. And like, what does that mean for Gabriel? In a previous episode, he saw this minister out there and hesitated to kill him when he saw that this person seemed to be having a conversation with God, and it's frustrating for him.
How could God speak to you? My role is not to question. I listen and serve. But we see at the end of the day, when he's up against this person, he doesn't trust them. He thinks that that person's faith is built on lies. And so he takes them out for the good of his group. No one is above Satan. Trump! I don't believe that. It is definitely hard to put children in grave danger. We obviously have to be really careful about making sure that it's safe for the kids. So the tank is very, very controlled. That whole basement sits inside a tank. There's a steel cage basically surrounding it, that fills with water. The water is heated, so they're not even cold. It's very, very balmy and being in a warm bath, I think. And then, obviously story-wise, I think we want to be mindful of not going too far with anything with kids, but at the same time, Judith is a really strong character. I think you can really tell Judith is Rick and Michonne's daughter just in the way that she kind of keeps her head in the middle of a pretty intense situation. She has this calmness that washes over her exterior presentation so that you can really see the leadership qualities that both Rick and Michonne had coming out in her. She's really quite strong. Alden's death for Maggie is actually very devastating. For people who've been watching the show for a long time, you can remember back to when Maggie and Alden first kind of met, and Alden was a savior. And he really was one of the first saviors to kind of say, I'm throwing in my lot with you. I believe in what you're trying to do, and I'm going to help you build it. Okay. And this character really was a loyal friend to Maggie. So I think really the whole thing is pretty awful for her, because I think she feels I asked people to come out on this mission, and here's the price, here's the cost that was paid, the sacrifice. And I think also it's crushing to her to feel he had a bad ending. He suffered as a walker before she came to get him again. And I think that that's really hard for her. You were always gonna do what you did, Maggie. Maggie and Negan, they really start off heavily at odds at the beginning of the season. But over time, they've been forced to work together. They often disagree on tactics. But I think they're both strong leaders. Obviously, Negan's form of leadership was not always positive. But Maggie has also been through a lot and has had to make some dark decisions of her own. So I think really at this point in the story, they're seeing elements of their own decision making in the other, and definitely for Maggie, that's an unsettling feeling and an unsettling idea, because she wants nothing to do with Negan, and yet she makes this decision in this episode to basically kill them all. That puts her in kind of this really dark place, an emotional place, where she felt she did what had to be done, and yet it leaves her unsettled about the whole thing. And I think for Negan's side, he's looking at a mirror of himself and going, this is unsettling for me too. I think he realizes the way that he led in some ways caused a lot of unease and was not a positive way of bringing people into his organization like he maybe thought it was. And so I think both characters are doing a lot of soul searching at this point. I'm gonna be on my own way. We really wanted to show that our people at this point, they're being hit by thing after thing after thing. Even the weather is against them. One of my favorite moments in that montage after they've come home is when Jerry's up on the wall and he's shouting something's coming. Hey! Got something coming! And there's just this tiny moment where Father Gabriel just puts his head back, can we just catch a break for 2 seconds, The world is pushing against them at all times. We're all friends. They're here to help. Our characters and Lance Hornsby, they see this guy and he rolls up and he's wearing this suit and he's got this slick hair, a big smile, and they're just looking at him going what is this? Who are we looking at,
Our people at this point, they're not very trusting of strangers in general. So they kind of look at the guy and go like, I don't know about you in the suit. But at the same time, like, he's making a really nice offer, and they're really in trouble. Their place has just been trashed by the storm and all the difficulties they've been facing because of the Whisperer's aftermath and lack of food and everything that goes with it. We thought it'd be interesting at the end of this episode to do like just a deep flash forward. And we had been thinking for a while that Maggie was going to stay at the hilltop and that Daryl was going to go to the Commonwealth and eventually become a trooper. And then we're like, well, I mean, like, you could show them at like this point of conflict, like way down the line, so that we wonder like what has happened in the intervening time. Doesn't have to be this way. Yeah, it does.